მერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელო. მოხარულები ვართ, რომ ჯვართამაღლების ტაძარში აღასრულეთ დღევანდელი მსახურება. მინდა დავლოცო ეს სამრევლო ტაძრის წინამძღვარი მამა გიორგი, თქვენ ყველანი დღეს რთული დღე არის. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის და არ მინდა რაღაც მაღალფარდოვანი სიტყვებით საუბარი და ხალხის სახელით. არამ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე ჩვენი ბოლო აწლეულების მანძილზე გამგრელ ისტორიაში არის 27 სექტემბერი, როდესაც აიღეს სოხუმი. ძალზე კარგად მახსოვს ამ დღის სიმწარე, ასე ვიტყვი. და აგერ უკვე ოცდაშვიდი წელია, რაც ჩვენ არ აქვს შესაძლებლობა რომ მივიდეთ ჩვენთვის საყვარელ ქალაქში, მივიდეთ ჩვენი წინაპრების, პაპების, მამების, ბებიების, ჩვენი ნათესაების საფლაებთან, მივიდეთ ჩვენი ბავშვობის ადგილებთან, სადაც გაგვიცდია დიდი და ბევრი სიხარული. საქართველოს დროებით ჩამოშორებული ყავს აფხაზეთი და სამაჩაბლო. ეს არის დიდი უსამართლობა და უსამართლო ქმედება არ შერჩენია არავის ამ წუთის სოფელში. ყველამ ვიცით ქართული გამოთქმა, რომ სამართალიო ურმით დადისო და აუცილებლად ყველას, ვინც ამ უსამართლობაში მიიღო მონაწილეობა, არ აქვს მნიშვნელობა, მინდა თქვა, ვინ იყო ის ადამიანი, რომელი ეროვნების, თუნდაც შეიძლება ქართველიც მონაწილეობდა ამ უსამართლობაში, ყველას თავისას მიუძღავს. ღმერთიც, ერიც და ისტორიაც. და დღევანდელ დღეს, აი ამ ჯვართამაღლების დღეს და აფხაზეთის მფარველის ივანე ოქროპირის მიცვალების დღეს, რომლის საფლავიც არის სოხუმთან ახლოს სოფელ ყომანში, ასე წამს ჩვენ და ასეთი გარდამოცემა არსებობს, რომ დატრიალდა ეს ტრაგედია, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვისაც გაკვეთილი უნდა იყოს, რომ გადავხედოთ ჩვენს ცხოვრებას, გადავხედოთ ჩვენს დამოკიდებულებას. მე სულ ვამბობ, რომ აი
შეიძლება მე ვამბობ ზოგჯერ სუბიექტურად რამე თუ ეს უსამართლობა რომელიც მოხდა ჩემზეც აისახა მე ვიცით რომ სოხუმელი ვარ და რეალურად ადამიანური რესურსი ჩვენთვის თითქოს არ არსებობს აფხაზეთში სამაჩაბლოში დაბრუნების ადამიანურად ეს შეუძლებელია იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვაჩნია ის ძალები ძალა აღმარცხრავს ნათქვამია და რა ძალა გაგვაჩნია ჩვენ არც სურვილი არის იქ რომ ჩვენ დავბრუნდეთ კეთილ მეზობლებად ნათესაებად ამის სურვილიც არ არის კი ურთიერთობა რაღაცა სახით შეიძლება გრძელდება მაგრამ ეს ხო ცალკეული შემთხვევებია და ჩვენ ამას ვეპოტინებით და ამით ასე ვიტყვით თავს ვიტყუებთ შეიძლება ახლა რასაც ვამბობ მე ამას სახალხოდ ასე პირველად ვამბობ ჩვენი დაბრუნების სურვილი არავის არ აქვს სამწუხაროდ არც იქაურ კვირს და მით უმეტეს კიდე გადამთიელს იმას ვინც დაიპყრო ეს ქართული მიწა-წყალი ერთადერთი იმედი არის ღვთის შეწევნა და ღვთისაგან ამ უსამართლოების დამარცხება აი ეს არის იმედი ღმერთი როგორ წარმართავს ჩვენ არ ვიცით როგორ განვითარდება მოვლენები ისიც არ ვიცით მაგრამ ღვთის ხელში არის ეს და ამისათვის ჩვენ კიდევ უნდა მოვემზადოთ და მოვემზადოთ ღვთის წინაშე ჩვენი სწორი ცხოვრებით ჩვენ აფხაზეთში თუ სამაჩაბლოში რო დაგვაბრუნონ ახლა შეიძლება კვლავ ესე იგი გაჩაღდეს იქ ომი და დაპირისპირება და ეს არ იქნება სწორი არის იქნება სწორი იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავბრუნდეთ მხოლოდ და მხოლოდ სიკეთის ქმნისათვის და შვიდობიანი ცხოვრებისათვის და სიხარულისთვის იმიტომ რომ სხვაგვარად სიხარული გარკვევა სიმშვიდეც არ გვექნება და თუ ეს გვინდა მაშინ უნდა ჩვენ მოვემზადოთ სწორი შინაგანი განწყობით და როცა ვიქნებით მზად ღმერთი მოგვიხდენ სასწაულს და ჯვრის მადლით და ჯვრის ფარველობით დავბრუნდებით და ჯვარი იქნება არა იარაღი გამარჯვებისა დღეს აფხაზებმა ასე შერაცხეს ეს დღე რომ ზოგიერთმა სასულიერო პირმა რომ აი
ჯვარმა გაგვამარჯვებინაო ჩვენ ქართველებზე. და კი არ იქნება ქართველებზე თუ ვიღაცებზე გამარჯვებისა. ნიშანი ჯვარი ის იქნება ნიშანი ბოროტებაზე გამარჯვებისა, როგორიც არის სინამდვილეში და იქნება ჩვენი შერიგების და მშვიდობიანი ცხოვრების ნიშანი. ჯვართან უნდა შევინანოთ ყველამ ერთად და ჯვარი ქრისტესი უნდა იყოს ჩვენ შორის. როგორც ნიშანი მიტევების, მშვიდობის და მომავალში კიდევ სიყვარულით ცხოვრების. შეგვეწიოს ქრისტეს ჯვრის მადლი და ძალა, შეეწიოს სრულიად საქართველოს. ჩვენთან არს ღმერთი.